ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესმა რეზოლუცია მიიღო, რომელშიც გმობს რუსეთის ქმედებებსა და აგრესიულ პოლიტიკას მეზობელი ქვეყნების, მათ შორის საქართველოს მიმართ. როგორც კონგრესის მიერ მიღებულ რეზოლუციაში აღნიშნული საკანონმდებლო ორგანო ადასტურებს საქართველოს უკრაინის მოლდოვასა და ყველა ქვეყნის უფლებას მოახდინონ საკუთარი სუვერენული უფლებების რეალიზება საერთაშორისო დაღიარებულ საზღვრებში. ამასთან კონგრესი გმობს რუსეთის მიმდინარე პოლიტიკურ, ეკონომიკურ და სამხედრო აგრესიას უკრაინის, საქართველოსა და მოლდოვას წინააღმდეგ და ამ ქვეყნების სუვერენიტეტის დამოუკიდებლობის ტერიტორიული მთლიანობის დარღვევას ნათქვამი. Resolutionში რეზოლუციას 411-მა კონგრესმა დაუჭირა მხარი. სამწუხარო რეალობაა, მაგრამ რეალობაა, რომ ამ ქვეყნებს საკუთარი სუვერენიტეტის დაცვა უწევს არა მხოლოდ საერთაშორისო ნორმებით, არამედ ისინი იძულებული არიან, რომ საკუთარი უსაფრთხოება უზრუნველყონოთ ძლიერი თავდაცვითი სისტემებით. ამ ქვეყნებს მხარდაჭერა სჭირდებათ, ეს ყველამ ძალიან კარგად იცის, ამიტომ ამ რეზოლუციაში მოწოდება, რომ ამ ქვეყნებს დაეხმაროს შეერთებული შტატები შეიარაღებით, აბსოლუტურად ადეკვატური და სწორია. ხომ ნებისმიერი დოკუმენტი, რომელსაც იღებს ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესი, ძალიან მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით იმაში, როცა ამ რეზოლუციაში აღნიშნულია ჩვენი ქვეყანა საქართველო. ეს ბოლო რეზოლუცია, რომელიც ერთმანეთს მიიღო კონგრესის ორივე კომპონენტმა, დემოკრატებმაც მხარი დაუჭირეს და რესპუბლიკელებმაც, ძალიან მნიშვნელოვანია. საკითხი ეხება მოხსენებად რუსეთის სამხედრო ფორმირებების გაყვანას მოლდავეთიდან, უკრაინიდან, საქართველოდან და არის გარკვეული და ძალიან კონკრეტული ეგზამპლი პრეზიდენტ ობამას მისამართითაც, რომ მან უაქტიური საგარეო პოლიტიკა ჩაატარა სამ ქვეყნების მიმართ.